ეს წერილი იტალიელმა ფილოსოფოსმა და მწერალმა უმბერტო ეკომ რამდენიმე წლის წინ დაწერა, თუმცა მისი შემოქმედების თაყვანისმცემლების აზრით ის დღესაც არანაკლებ აქტუალურია. სტატია დუჩეს თვალები ბერლუსკონისა და იტალიური მედიის შესახებ არის. ჩვენ ამ პუბლიკაციის გახსენება მსოფლიო ინფორმაციის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გადავწყვეტთ. Მით უფრო რომ ჩვენმა რესპონდენტებმა ამ წერილში იტალიის გარდა საქართველოს დაინახეს. Italiali filosofosi da mtserali Umberto Eco publikacias Duches tvalebs arkmevs da tseras sakutari dabadebis dghit iqebs. Akhal dabadebuli Umberto turme Duches miamsgavses. Tslebis shemdeg ki man Mussolinisa da Berlusconis shoris mzgavseba ipova, diktatura romelits politikuri araris. Თუკი ჩვენს დროში მაინც შეიძლება დიქტატურა აღმოცენდეს, ის პოლიტიკური კი არა, ინფორმაციული დიქტატურა იქნება. ადერ უკვე 50 წელზე მეტია მხოლოდ ის გვესმის, რომ თანამედროვე სამყაროში რამდენიმე განვითარებადი ქვეყნის გამოკლებით სახელმწიფო გადატრიალების მოსაწყობად აუცილებელი არაა ტანკების გამოყენება. საკმარისია ხელში ჩაიგდო რადიო ტელევიზია. ამგვარად თეორემა ინფორმაციული დიქტატურის შესახებ დამტკიცებულია. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ საქართველოს დღევანდელი მთავრობის კრიტიკით საქართველოს პრესის მხოლოდ ერთი ნაწილი გამოდის, ხოლო ყველა ტელევიზია რუსთავი იმედი პირველი არხე ხელისუფლების ას ახმოვანებს, არანაირი ეჭვი აღარ დაგვრჩება, რომ სააკაშვილი მართალია. პრობლემა მხოლოდ ტელევიზიების კონტროლია. გაზეთებს კი შეუძლიათ რაც უნდათ ის წერონ და ელაპარაკონ. ნაწყვეტი წერილიდან მცირე ცვლილებებით. ფილოსოფოსი ზაზა შათერიშვილი ბერლუსკონის ნაცვლად ახსენებს სააკაშვილს და იტალიის ნაცვლად საქართველოს. თუ რატომ ამას თავადვე განმარტავს? გვარი შევცვალე იმიტომ რომ არნახულად ზუსტად სრული სიმეტრია არსებობს ბერლუსკონისა და სააკაშვილის შორის ერთი მხრივ და იმას რაც ხდება იტალიის მედია სივრცეში და საქართველოს მედია სივრცეში. დღეს მართლაც შეიძლება ვთქვა რომ საქართველოსში თუ რამე დიქტატურა მიუხედავად იმისა რომ მე მაინც ვიტყოდი რომ ეს არის ძალიან ეკლექტური რეჟიმი თავისი არსით, რაც დღეს ხდება. ყველაზე მთავარი მომენტი არის საინფორმაციო მომენტი, ხო? საერთოდ ძალიან ბევრია სამწუხაროდ თავი. ნინია კაკაბაძეს საკუთარ პუბლიკაციაში დუჩეს თვალებიდან რამდენიმე ფრაზა აქვს გამოყენებული. ამბობს, რომ საერთო სააკაშვილსა და ბერლუსკონის შორის მართლაც არის, თუმცა მედია კუთხით საქართველოში ვითარება გაცილებით მძიმეა. პრობლემები შესაძლებელია ჩვენთან გაცილებით უფრო მეტია, იმიტომ რომ იტალიაში მედია მფლობელის ვინაობის პრობლემა არ დგას. ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც არსებობს რამდენიმე ნაციონალური თუ კერძო არხი, რომელთა მფლობელის არსებობა არ ვიცით ჩვენ. სილვიო ბერლუსკონის სკანდალში არაერთხელ გაეხვა. უნახავთ მისი უცენზურო საქციელიც და ნაცემი პრემიერ-მინისტრიც. სულ რამდენიმე თვის წინ კი სოციალური ქსელებიდან გაირკვა, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის ინიციატივა ინგლისური და კომპიუტერი პირველი კლასიდან სილვიო ბერლუსკონის 2004 წლის წინა საარჩევნო სლოგანი ყოფილა. განათლების სისტემაში ასეთი სიახლეების პრეცედენტი კი ევროპაში მხოლოდ იტალიას აქვს. რაიმეს გაკეთება, რომ შევძლოთ საჭიროა ხელი მიგვიწვდებოდეს მასობრივი ინფორმაციის საშუალებებზე. ისინი კი მოცემულ შემთხვევაში კონტროლდება. უმბერტო ეკო ამ სიტყვებით ფინალისკენ მიდის და დუჩეს თვალებს ასეთი ფრაზით ასრულებს. იქამდე სანამ ოპოზიცია იტალიაში ვერ შეძლებს იპოვოს ამ პრობლემის გადაჭრის გზა და განაგრძობს შიდა წინააღმდეგობებში ხლართვას, ბერლუსკონი გამარჯვებული იქნება. იმის და მიუხედავად, მოგწონს ჩვენ ეს ამბავი თუ არა.